Коалиция Картули Оцнебат 15 ივლისს დაგეგმილი აქციის ჩასატარებლად გორის მუნიციპალიტეტს დღეს მიმართავს. Ქართული ოცნების გორის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა თამას შიოშვილმა განაცხადა, რომ ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრის ადგილად ქალაქის ცენტრალური მოედანი ადმინისტრაციული შენობის მიმდებარე ტერიტორიაში არჩიეს. Კოალიციის წევრები მედოვნებენ, რომ გორის მუნიციპალიტეტის საკრებულო განცხადებაზე დადებით გადაწყვეტილებას გამოიტანს და ქართული ოცნებას მოსახლეობასთან შეხვედრის საშუალება ქალაქის ცენტრალურ მოედანზე მიესება. Თუმათი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება ქართული ოცნების გორის ორგანიზაცია მუნიციპალიტეტს ალტერნატიულ ადგილსაც შესთავაზებს. Კოალიციის ლიდერმა ბიძინა ევანიშვილმა მცხეთაში გამართულ აქციაზე განაცხადა, რომ მომდევნო აქცია 15 ივლისს გორში გაიმართება.